ხათუნაც იქორიც უარ ყოფილი. მაძვილო, რეჩები ძლია დაგეხმაროთ. ვერაფრით დაგეხმარებით. მისმის, მაგრამ მე მაინც ვერ დამეხმარებით. ვერც თქვენ და ვერც ვერავინ. რატომ გონიათ ასე? პირს ხმა რა მოუღია? რადგან წავიდა და გზა გააგრძელა ფეხარეულმა. სანამ წავიდა და კარგა ხანს თავჩარგული იჯდა, ეტყობოდა რომ დიდი დარდის მეპატრონე იყო, რასაც ერთი თვალის შევლებითაც იგრძნოდით. მიედიოდა და მხრეებით ტკივილი მიქონდა. სიყვარული შექმნის ოჯახი. ამ თვალს არ დაენახვებიანო, იტყოდა, ვინც მათ შეხედავდა. ორივე იმერეთის მეზობელი სოფლებიდან იყო. ეთერის სოფელ გოდოგანიდან იყო. მრავალშვილიანი ოჯახიდან, როგორც იტყვიან, კარგი მშობლების შვილი, ზრდილი და სათნო. მაღალი ტანის, ლამაზი პირის სახით, გამჯე და მშრომელი. აი, ჭიჭიკოკი სიმონეთიდან გახლდათ. უკეთილ შობილესი ადამია. ქალი ჩემი დედამთილის და იყო. ხშირად ავდიოდით მათან სტუმრად. საკმაოდ თბილი და სტუმართმოყვარე ოჯახი ჰქონდა. ძალიან მიყვარდა. მათი კეთილი დახვედრა და მათი იმერული სტილი საზოგარემო. ჭისკარს რომ შეაღებდით, დიდი მაღალი ტალავერი შემოგეგებოდათ. ტალავრის შუაგულში ლამაზი სახლი მოჩანდა. კეთილ ფანჯრები არის სახლი, ვარდისფერი ქვით მოპირკეთებული. ფანჯრებსა და კარებზე შემოყოლებული თეთრი ქვები სინათლეს მატებდა ისედაც სიკეთით გაჟღენთილ სახლს. კეთილი იყო სახლი და შეიქ კეთილი ხალხი ცხოვრობდა. როდესაც ოჯახი გავიცანი, მათი ვაჟიშვილი ზვიადი ალბათ 12 წლის იქნებოდა. მის ასაკთან შედარებით ბევრად მაღალი, დიდი უძირო თვალებით, ტალღოვანი თმით და ზედმეტი სითბოთი. გეგონებოდა, როცა დადის თბილ ნაკვალებს ტოვებს. არც იყო გასაკვირი, იმდენად კეთილ შობილი მშობლების აღზრდილი იყო. ძალიან გვიყვარდა და მასაც ჩვენი ოჯახი განსაკუთრებულად უყვარდა. მახსოვს, რო ავიდოდით მათთან სტუმრად, ზვიადი ტანსაცმლით სავსე ჩანთას 10 წუთში მოათავსებდა მანქანის საბარგულში. თქვენ არ მოვდივარო. დრო გადიოდა. ერთდღეს ეთერი დეიდა მოვიდა ჩვენთან სახლში. აფორიექებული და დაბნეული ჩანდა. პირველად მაშინ გავიგე, ზვიადი აყვანილი შვილი რომ ყოფილა. სახტად დავჭი. ღვიძლი შვილი არ დაემგონება ასე მშობლებს, როგორც ის გავდა აღმზრდელებს. დაიწყო მოყოლა ეთერდეიდა. მეზობლის გოგონა მეხმარებოდა სახლის დალაგებაში.
წიგნების თაროგად მოულაგებია. და ერთ-ერთ წიგნში ზვიადის დაბადების და შვილად აყვანის დამადასტურებელი ფურცელი უნახავს. სახლში გადასულა და მისი ოჯახისთვის უთქვამს. ოჯახს დაუბარებია ზვიადი და ყველაფერი ჩაუკაკლავს. შენ აყვანილი ხარ. თუ არ ნახე ამა და ამ წიგში, იქ ადევს მტკიცებულება ამისი. სვიადი უცებ შეიცვალა. გონება გაფანტული დადიოდა. გარდა ტეხის ასაკს ვაბრალებდით. თურმე ორი წელი ასწოდნია ყველაფერი. თანი მეზობლის ოჯახის შვილს ორჯერ ყავდა თბილისში წაყვანილი. მეგონა ისე გაიყოლა დედაქალაქს გააცნობს ბავშვს, მეთქი თურმე მის ბიოლოგიურ დედას ეძებდნენ. ეძებდნენ და მიაგნეს კიდეც. დავიღუპე. ბავშვი არეულია, ძალიან გარბისტი მეშინია. კითხე. ეთერი დაიდა. ზვიადი რამდენი წლის იყო, როცა იშვილეთ? 2 წლის. დიდი მკურნალობის შემდეგ ორჯერ ვერ შევინარჩუნე ნაყოფი და გადავწყვიტეთ გოგონა აგვეყვანა. როდესაც ბავშვთა სახლში ბავშვებისას დასათვალიერებლად შევედით, უცებ თამაში ბავშვებს გამოიყოთ მახუჭუჭა ლამაზი ბიჭი. გაშალა ხელები და მუხლებზე შემომეხვია. მერე ჭიჭიკოსაც ისევე მოექცა. არც გვიცებნია სხვა ბავშვი. არ გვიცებნია, რადგან უკვე ვიპოვეთ ის, ვისაც უფალმა ჩვენი თავი არ გუნა. ქალს ისეთი სახე ჰქონდა, იფიქრებდი, ესე სააყელში დანა გამოუსვეს. კითხვა კითხვით მიაგდეს ორმა ახალგაზდამ საცხოვრებელ კორპუსს. დააკაკუნეს კარზე. კარი საკმაოდ ლამაზმა ქალმა გააუღო. დიდი და მეტყველი თვალებით დააგვირდა ორთავეს. ვერც უკაცრავად, მიიგნებათ? დედაჩი, ვერ გავიგე? თქვენ ალბათ ერთს მაშინ გაიგეთ, როცა ბავშვთა სახლში დამტოვეთ. ან იქნებ მის მერე სხვა შვილებსაც გადაიტანეთ დედობრივი ზრუნვა. განა შეგიძლიათ იყოთ დედა? ანუ მხელა სასახლეში რატომ არ აღმოჩნდა ჩემთვის ერთი კუთხე? მე მაინტერესებს. მე მაინტერესებს ბავშვთა სახლში დატოვების მიზეზი მითხრათ. არაფერს ვითხოვ შენგან. რადგან მე დედმამა მყავს. მე როცა ფეხზე მე დავჩი, მერე გავიგე, რომ მას ცოლი ჰყავდა. უკვე დაქვიანებული იყო. ვერ შეხვდი პიროვნებას, ვის გადამაწყვეტინა მემშობიარა და სხვა ქალაქში დამეტოვებინ. დღეს ის ჩემი შვილების მამა.
მეღირსეული ოჯახი მაქვს. შენ ვერსაც არ გადგე. შვილმა იმ წუთში უარყო ადამიანი, რომელმაც ჯერ კიდევ დაბადებამდე მიიღო უარყოფა მისგან. ქალი დაპირდა, რომ მისი ბიოლოგიური მამა მიეკითხოდა სკოლაში, მაგრამ ამბობდა: დიდხანს ელოდა ზვიადი მამას, ალბათ 2-3 წლის შემდეგ ისევ ჩააკითხა გულქვა ქალბატონს, ოღონდ ამჯერად მისი, ასე ვთქვათ, კეთილშობილი ქმარი დახვდა სახლში, რომელმაც ყველაფერი იცოდა ცოლის გადმოცემით. ელოდა კიდეც ამ დღეს. ახლავე გაეთრია ქედან და დაივიწყი ამ სახლის კარი. ჩემი ცოლშვილის სახელს ვერ შევბღალავ შენნაირი არარაობის არსებობით. სვიადი დაჟინებით ითხოვდა ეთქვა, სად იყო მისი ბიოლოგიური დედა, რომლისგანაც უნდა გაეგო, ასევე ბიოლოგიური მამის შესახებ ან თვითონ მამის კოორდინატები მიეცა. ვერ მოგართვი. მამა შენი ერთი წლის წინ ჩაძაღლდა უშვილწიროდ. ნანა და ბავშვები არ არიან სახლში, გიგაჩში არიან აგარაკზე. ბეჭი ყვიროდა. ასე ვერ მომექცევით. არა გაქვთ უფლება. თქვენ სახელი და გვარი წამართოთ. მამაკაცმა მილიციის განყოფილებაში და ფსიქიატრიულ კლინიკაში ერთდროულად დარეკა. აი ახლა საგიჟეთში წაგიყვანენ, რადგან შენ გიჟი ხარ. ბიჭი ვერ წყნარდებოდა, ხმის ჩახლი ჩამდე ყვიროდა. ვერ წამართებთ დაბადებას. მე თქვენ პასუხს გაგებინებთ. 2 წელი დარბოდა პოლიციის განყოფილებიდან განყოფილებაში. გამშდელი მამა, კაცი, რომელსაც მთელი თერჯოლა, ტყიბული, საქართველო აფასებდა. ჩიკოლი კლიკაცე, რომელიც ძალიან განათლებული პიროვნება იყო. წლობით მუშაობდა სხვადასხვა რაიონში ჩაის ფაბრიკის დირექტორად. კეთილშობილი, ინტელიგენტი ადამიანი უცებ დაჩიავდა და დაგლახავდა. დადიოდა საცხოვრებელ ბინაში, სადაც ეს უბედურება მოხდა. მეზობლები დაშინებული იყვნენ. მხოლოდ ერთ-ერთი მეზობის ჩანაწერი ჰქონდა ბრალდებისთვის, მეტი არაფერი. ბატონო, თქვენი გარდაცვლილი ბიჭის ვინ ხართ? მამა ვარ. 18 წელი ვზრდიდი. იმ დღეს დილაუთენია, ეზოს ვასუფთავებდი. ხმა ორი იყო, ეზოში ბიჭი ყვიროდა. ვერ წამართმევთ დაბადებას. ის დამპირდა, რომ ეცოდინებოდა ვისი სისხლის ვარ. არ გაპატიებთ. თქვენმე დაბადებამდე გამაუბედურეთ. დროს მილიციის ორი მანქანა მოვიდა. ალბათ ათიოდე ფორმიანი იქნებოდა და შევარდნენ ხელკეტებით სადარბაზოში. ნუ მცეთ, თქვენ ხომ არიცით რა მჭირს? ახლა გაეგებ რაც გჭირს.
სულ რაღაც ხუცურში. ბეჭი უსულოდ დაეცა ციერს მეხუთე სართული და არც კი განცრეულა. მიფიქრე, რომ უკვე მკვთარი გადმოაგდეს. ბევრი ირბინა სასოდაუმა გამზრდელმა მამამ თერჯოლიდან თბილისამდე, ვერაფერი გაარკვია. წახდა კაცი. მორწილის შემდეგ კი გულის შეტევით გარდაიცვალა. გამზრდელი დედა, რომელსაც შვილის გარდაცვალებიდან ერთ თვეში მძიმე ფორმის არაზი დაემართა, კიდევ ჯახირობდა მეუღლის გარდაცვალების შემდეგ ერთი წელი. ისიც გადავიდა სამარაჯამოში ქმარშვილთან ერთად. დაახურეს საქმე, რომელსაც მომჩივანი აღარავინ ყავდა. გამოტანილი ქალაქში. სვიად ჭიჭიკოსზე ლიკლიკაცა. აფექტურ მდგომარეობაში გადმოხტა საცხოვრებელი ბინის მეხუთე სართულიდან და ადგილზე გარდაიცვალა. აღნიშნული პიროვნება შეურაცხადი იყო. არადა სვიადი იყო ორი ჭიერეს აღსტილი. განათლებული, ჩამოყალიბებული ახალგაზრდა, რომელსაც საკუთარი სისხლი და გენი უნდა დაგაეცნო. და ხოლოდ ამას შემდეგ. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა. მაგრამ ისი არ ამიწიერად, სუფთა და დიდროლი თვალები არასოდეს მოვიწყდება. ხმას კი ჩამესმის ხშირად. დე, წავყვები რა თამაზის და ხათულას. წადი, დედიკო, მაგრამ ხოლანს იქ დაბრუნდი ის. დასასრულ. ხათუნა ციკო.